ბოლო 3 თვის განმავლობაში გუნდთან ერთად ვარჯიშობდი 100%-ით. ბოლო 3 თამაში უბრალოდ არ მათამაშეს და მაგის გამო არ ვჩანდი და რაც შეეხება ვარჯიშს, ბოლომდე 100% ვარჯიშობდა, არაფერი პრობლემა არ მაქვს მუხთან დაკავშირებით. სხვა ტრავმები არ მაქვს. სამწუხაროდ მართლა ისე მოხდა, რომ თითქოს ერთი რაღაც ფურცელი რო გადავშა ლიონში და ისევ კლერმონში დავბრუნდი, რაღაც თამაშების მერე ესეც ტრავმა მომივიდა, მაგრამ რეგბია და ყოველთვის ზათ უნდა იყო ესეთი გამოწვევებისთვის, ასე ვთქვათ. ამ შემთხვევაში ცუდი გამოწვევა იყო ჩემთვის. ეხლა მოსამზადებელ პერიოდში თავიდან ცოტა რთული იყო, მაინც მოედანი, ამდენი ხელოვნური, მერე ის რა ქვია, ჩვეულებრივი მოედანი, მაგრამ შეეჩვია ამ 3 კვირის მერე ფეხის და რაც თავარია გუნდელებთან ერთად და ბიჭებთან ერთად ვარჯიში სხვა სტიმულია და მგონი შევდივართ იმ ფორმაში, რომ სოფლიოსთვის 100%. დიდი ხანია უკვე რამოდენიმე 2 წელია ნაკრებში არ მაქვს ნათამაშები ტრავმების გამო და იქიდან საფრანგეთიდან ვემზადებოდი თუ როგორ უნდა მომზადებულიყავით ყველა ერთად. მე რაც ვიტომთვა ისე მენატრებოდა საქართველოს ნაკრებში თამაში და ვარჯიში ისე გუნდში არ მენატრებოდა. თბილისის თასიც უნდა მეთამაშა და რაღაც პრობლემების გამო ვერ ვითამაშე ის თბილისის თასი და მაგრა განვიცადე. რაც შეეხება ამ 3 კვირიან მოსამზადებელს, საკმაოდ ძნელი იყო. ისე პირველი კვირა ისე დაიწყო, რომ რა ყველას გვეგონა, რომ ალბათ ეს 3 კვირა ვერ გადავიტანდით. და რავი, დღესდღეობით მოვედით იქამდე, რომ ყველა ჯანმრთელად ვართ, ყველა კარგად ვართ და იმდენად მონატრებულები ვართ აი ნაკრებში ყოფნას და ამ ურთიერთობას, რა ეხა გუნდში ურთიერთობა სულ სხვანაირია და მე ყველა იმას ფიქრობთ, რომ აი გუნდში კარგად ვითამაშოთ, გუნდში კარგად ვივარჯიშოთ, იმიტომ რომ ნაკრებს სწავლობთ, რა ესაა ჩვენი მიზანი, ყველა ქართული მორალის რა და ეხა კიდე აი ეს 3 კვირა იმდენად რთული იყო, მაგრამ იმდენად კარგი იყო, რომ შენს მეგობართან, შენს რა ვიცი თანამებრძოლთან როგორც აი სხვა გაგებით რა გუნდში შეიძლება იმ დონეზე არ განიცადო რა და აქ სხვანაირად განიცდი. გვერდში დგომას აქ სხვანაირად გრძნობ რა და მართლა აი პირველი კვირის შემდეგ გვეგონა რომ ვერ გადავიტანეთ ამ ყველაფერს რა. ეხა უკვე მესამე კვირა ისე გავიტანო რაღაც მაგარი მოტივირებულები ვარ ფორმაში. დღეს ყველაზე ძნელი ვარჯიში იყო და არავინ არ დაღლილა როგორც წინა კვირას და. ხო, ანუ ფსიქოლოგიურადაც უკვე ყველაფერი ის აკლიმატიზაცია გავიარეთ, რაღაცა მე მგონი რთული პერიოდები გადავლახეთ. ხვდები და ანუ ეხა კიდე რაღაცა ერთი ეტაპი მორჩა. კაცმა არც ის მეორე ეტაპზე რა დაიწყება რა. მაგრამ იმისთვის გვაქვს კიდე ერთი კვირა რომ დავისვენოთ, მოვეშვათ ყველაფერი, გამთავისუფლეთ ჩვენი ოჯახის წევრები, ვიღაცები ვნახოთ, რომ დააბრუნდებით იმ მეორე ეტაპსაც. ერთის წყალობით ალბათ კარგად ჩავამთავრებთ და აი მესამე ფაზას უკვე ეს თამაშები რო დაიწყება ვნახოთ. ძალიან მაგარი მეგობრები ვარ და ერთად ისეთი თამაშები მოგვიგია და ისე ყოფილ ვართ ერთმანეთში, რომ
ძნელია მაგის წინააღმდეგ თამაში. არა იმიტომ, რომ რაღაცას განიცდია ყოველთვის. არა იმიტომ, რომ მარტო თქვათ შერკინებაში არის ეს მომენტი, რომ აი თქვათ მე 3 ნომერს ვეჭიდავები, ნებისმიერ ქართველი არ აქვს მნიშვნელობა. თამაშის წინ უფრო მაგრა ნერვიულობ, ვიდრე ვიღაც ზელანდიელს რო ეჭიდავებ. შეიძლება ის მე უფრო ძლიერი იყოს, მაგრამ ფსიქოლოგიურად ჩემთვის ძნელია. ხო, რთულია, რა თქმა უნდა, ეხლა შენ მეგობარი, შენს წინააღმდეგ რო თამაშობს და იმის დავალება რო არო, შენ გაჯობოს და შენ დავალება რო არო, იმას აჯობო და არა და თქვენი დავალება რო არა, ნაკრებში რო სხვა საჯობოთ რა და მაგრამ ესეც რაგბის ნაწილია და ცხოვრების ნაწილია, თამაში რო რჩება, მე ერთმანეთს ნახულობ და ისე ეხუტები და ისე იხსენებთ რაღაცეებს რა და ბავშვობიდან მოყოლებული ბერი კოლინსი იყო მაინც გამორჩეული და სამწუხაროდ ეხა რაღაც 2-3 თვის წინ ტრაგიკულად გარდაიცვალა და მართლა ძალიან შემეხვდა, ძალიან განიცადი. აი ისე რომ რა ვიცი, აი შეიძლება ბევრი ფაქტი გამეგოს და ისე ცუდად ვიყავი, რომ ვერ წარმოვთქვა რა და მართლა აი ისე მაგრად მომწონდა და მომწონს იმის სტილი, რომ ჩემთვის რჩება ერთ-ერთი საუკეთესო მსოფლიოს და ალბათ ეგეც არის. იმხელა ზეიმია და იმხელა მოთამაშეებთან გიწევს თამაში და იმხელა გამოცდილება, რომ მეტი აი უმაღლესი დონე არ არსებობს კარიერაში რა და რა ვიცი, ალბათ ყოველი ჩვენგანი ცდილობს და უნდა რომ რა თქმა უნდა თავის საუკეთესო თამაში ითამაშოს მსოფლიოზე, რომ წარმოაჩინოს თავის თავი და მერე წარმოაჩინოს თავისი ქვეყანა და თავის მეგობრები და აამაყოს საქართველო. რა თქმა უნდა, მთავარი მიზანი ეს არის მომასთვის. ჩემთვისაც დაახლოებით იგივე რაც ვიტომ თქვა. რა იმისთვის ვემზადებით ახლა რომ მაქსიმალურად ფორმაში ვიყოთ მსოფლიოზე და ვაჩვენოთ მთელ ქვეყანას, რომ საქართველოს ნაკრებს შეუძლია ის თამაში, რასაც მთელი მსოფლიო ელოდება. და რაც შეეხება პირადად ჩემთვის დიდი ხანია არ მითამაშია ნაკრებში და იმისთვის ყველაფერს გავაკეთებ, რომ ნაკრებში 100% ვიყო და მთლიანად დავიხარჯო ნაკრებში. ეს რო ამძაფრებს. რაღაც სხვა მომოდინს კი ჩემს. En fait, ce que j'avais vu de la mêlée géorgienne avant d'arriver, c'était une mêlée où c'est qu'il y a beaucoup d'individualité et peut-être ça manquait un peu de collectif, c'est-à-dire qu'il y a de très bons joueurs dans le 8 de devant, dans le paquet d'avant géorgien. Maintenant, ça manquait peut-être de cohésion collective. Donc voilà, en fait, je constatais en fait sur les matchs que je voyais, c'est que voilà, c'était une mêlée qui pouvait faire mieux avec le potentiel, le gros potentiel que peut avoir l'équipe de Géorgie. Après, quand je suis arrivé, la première des choses, c'est justement de travailler collectivement et, sur chaque détail de chaque joueur pour arriver pour faire en sorte de sortir en fait d'optimiser vraiment tout ce qui était potentiel individuel sur la mêlée notamment et d'arriver à avoir une très bonne cohésion collective, ce qui à mon avis a été en perpétuelle évolution et en même temps je pense que progression. On a progressé dans ce secteur-là. Les derniers tests de novembre l'ont prouvé contre le Japon, contre le Tonga. Je pense que voilà, contre le Japon ou les Samoa, on avait assis notre domination et ça nous avait permis de gagner le match
gagner certains matchs par rapport à la mêlée, quoi. Voilà, donc je pense qu'aujourd'hui, ça fait partie de nos points forts, mais la mêlée, c'est une remise en question perpétuelle, c'est-à-dire c'est tous les jours, chaque match, il faut se remettre en question et sur chaque mêlée. Donc là, faut être sûr de sa force, mais en même temps, c'est tout le temps être concentré pour en tirer le meilleur de soi-même. Oui, je pense que aujourd'hui, c'est important de faire sur le camp d'entraînement, c'est important de travailler et d'amener le joueur au maximum de ses capacités pour après justement tirer le meilleur d'eux-mêmes. Alors là aujourd'hui, c'est vrai que sur la première session, c'est-à-dire premier bloc free week, okay, de 3 semaines, il y a eu beaucoup de physique, beaucoup de techniques individuelles, mais pour l'instant, c'est un travail préparatoire pour la suite, pour tout ce qui va être collectif et unit, c'est-à-dire pour les avants, pour forward, it's melee, line out, ruck and maul, and voilà, c'est tout le travail qui est fait maintenant, c'est important, on est obligé de le faire maintenant, et je pense qu'après la deuxième semaine, notamment en Pologne, on va commencer le travail de fond au niveau de la mêlée. Voilà, mêlée, maul, la touche avant, on va travailler un peu avant, mais voilà, surtout tout ce qui est phase statique, on va vraiment rentrer dans le vif du sujet dans le deuxième bloc de Free Week. Le secret, je pense que ça vient de l'éducation, mais aussi de la culture. Je pense que voilà, les Géorgiens aiment tout ce qui est les rapports de force, de puissance. Et pour eux, c'est souvent, alors on a assimilé ça à de la lutte peut-être du judo, effectivement, mais c'est vrai qu'aujourd'hui, le contraire, je pense que et quand je dis que c'est culturel, c'est des racines, ils aiment justement ce rapport de force, ce rapport de combat. Peut-être qu'en France, des fois, chez les little boys, c'est peut-être les Français n'aiment pas, enfin souvent les parents hésitent de faire jouer leur enfant en première ligne. En Géorgie, je pense que de jouer première ligne, ça fait même partie c'est une bonne chose. Et aujourd'hui, c'est vrai que en France, le géorgien, l'avant géorgien est considéré comme un avant dur au mal et courageux et en même temps fort, avec une force intérieure qui est souvent mis au service du collectif. Donc c'est vrai que voilà, aujourd'hui, c'est vrai qu'en France, psychologiquement, on aime bien les avants géorgiens par rapport à ce qu'ils représentent.